ლიანა ისაკაძის სახელობის საერთაშორისო ფესტივალის ღამის სერენადების ფარგლებში 18 სექტემბერს თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის მცირე დარბაზში ჩეხური მუსიკის საღამო გაიმართა. პიანისტმა და კომპოზიტორმა გიორგი შავერზაშვილმა, მევიოლინე გიორგი ხაინდრავასთან ერთად ბედრჟიხ სმეტანას, ანტონინ დვორჟაკისა და ლეო იანაჩეკის მუსიკა შეასრულა. კონცერტში მონაწილეობა მიიღეს მოწვეულმა სტუმრებმაც. შეგახსენებთ, რომ ღამის სერენადების დასკვნით საღამო 20 სექტემბერს თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის დიდ დარბაზში გაიმართება. ბაროკოს მუსიკის წამყვანი შემსრულებლები მევიოლინე ანდრეს გაბეტა და ბლოკფლეიტისტი მორის შტიგერი ფესტივალის საბაზო ორკესტრთან ერთად წარმოადგენენ პროგრამას ვივალდი და მეგობრები. ლიანა ისაკაძის სახელობის ფესტივალ ღამის სერენადების ფარგლებში ჩატარდა უკვე 6 კონცერტი ბათუმში, ბორჯომში და თბილისში. 20 სექტემბერს კი დასკვნითი კონცერტი გვექნება თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიაში. მორის შტიგერი და ანდრეს გაბეტა წარდგებიან პროგრამით ვივალდი და მეგობრები. წელს ჩემი მონაწილეობა აქვს განისაზღვრა ჩეხური მუსიკის კლასიკოსის ბედრიხ სემეტანას 200 სისტემთან დაკავშირებულ თარიღს და ეს მთელი კონცერტი მიეძღვნა ჩეხურ მუსიკას, უმთავრესად სმეტანა და სხვა ჩეხი კომპოზიტორები. პირადად ჩემთვის და ჩეხეთის საელჩოსთვის დიდი პატივია ვიყოთ ისეთი შესანიშნავი ღონისძიების მონაწილენი, როგორიცაა ღამის სერენადების ფესტივალი. ეს წელი ჩვენთვის განსაკუთრებულია, რადგან ზეიმობთ ჩეხური მუსიკის წელს, რომლის ტრადიცია 1924 წლით თარიღდება, როდესაც პირველად იგი აღინიშნა ბედჟიხ სმეტანას დაბადების 100 წლეულთან დაკავშირებით. როგორც ამბობენ, ჩვენ ვართ მუსიკის ქვეყანა და სურს გავუზიაროთ ის ჩვენს მეგობრებს საქართველოში. ვიმედოვნებთ, რომ დღევანდელი ღონისძიება გააღრმავებს ურთიერთობებს ჩეხეთსა და საქართველოს შორის.